ვეტერანთა დეპარტამენტის თავმჯდომარის დანიშნვის დროს მიიღონ ხოდოლბაში ვეტერანთა მოთხოვნები. ვეტერანთა მოთხოვნა ასეთია, რომ კონსტატაციები გამოიმართოს ვეტერანებთან, რომელიც ჩვენ ჩატარებული გვაქვს და შერჩეული ყავს სავარაუდო ჩვენი კანდიდატი და ამ საკითხთან დაკავშირებით გვინდა შეხვდეთ ბატონ პრემიერ მინისტრს, ჩვენი კანდიდატი წარუდგინოთ. მეორე მოთხოვნა არის, აღდგეს ვეტერანთა საკონსტატაციო საბჭო იყო ადრე, რომელსაც ხელმძღვანელობდა ბატონი ათადინ ჯორბენაძე. ანალოგური გვინდა ახლა, აღდგეს ის საბჭო. ყველა უჭედ მხარზე ირაკლი ღარიბაშვილი გახდეს ამ საბჭოს თავმჯდომარე. Ну коммуникациები მოსახლეობასთან და მთავრობას შორის უფრო მეტად გაფართოვდეს. Да არის მეორე საკითხი, რომ ვეტერანთა დეპარტამენტში არ დაინიშნოს ადამიანი, რომელსაც არ აქვს უნარი კომუნიკაციების ვეტერანებთან.